ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკა მდინარაძე, გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ყველას. გაგცაშვალება, რომ მიულოცოთ მაყურებელს. დიდი სიამოვნებით ყველა ქართველს, საქართველოს ყველა მოქალაქეს ულოცავ ამ მართლაც ყველაზე მთავარ დღეს. მთავარ და უმთავრეს ეროვნულ დღესასწაულს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან მალე დაგვიდგება ის დრო, როდესაც კიდევ უფრო მეტად შევიგრძნობთ და ამის საფუძველს ჩვენ მოგვცემს ევროკავშირის წევრობა. მე არ მგონია, რომ ეს არის ძალიან გრძელვადიანი პერსპექტივა, როდესაც საქართველო თანმიმდევრულ ნაბიჯებს დგამს ამ მიზნის მისაღწევად, ეს არ არის შორეული პერსპექტივა და შეიძლება ისტორიისათვის მოკლე მონაკვეთიც კი იყოს, ძალიან მოკლე მონაკვეთი, იმიტომ რომ აქ არის მთავარი გარანტიები ჩვენი დამოუკიდებლობის, ჩვენი სუვერენიტეტის, მაშინ როდესაც საქართველო ცდილობს და მას აუცილებლად მიაღწევს ევროპული ოჯახის სულფასოვან წევრობას, ეროვნული იდენტობის შენარჩუნების ერთ-ერთი მთავარი გარანტია ეს არის. შესაბამისი ყოფითი პირობები, უსაფრთხოების გარანტიები ამ მიზანშია და მე ვფიქრობ, რომ აი ამ გზიდან საქართველოს არაზრუს არ უნდა გადაუხვიოს და ამ მთავარი მიზნისათვის და მისი მიღწევისათვის ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. კიდევ ერთხელ ვულოცავ საქართველოს ყველა მოქალაქეს უმთავრეს ეროვნულ დღესასწაულს და პატივს, აუცილებლად პატივი უნდა მივაგოთ ჩვენ გმირებს, ეროვნულ გმირებს, რომლებმაც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის ყველაზე მთავარი და უძვირფასესი თავისი სიცოცხლე გაწირეს. ბატონ მამუკა, 103 წელი გავიდა ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი თარიღიდან, 30 წელი ამ ყველაფერს ზეიმობთ. როგორ საქართველოში ხვდებით 24 წელს? სხვადასხვა შეფასებები მოვისმინეთ, მათ შორის გუშინ პარლამენტში. თქვენ რას გვეტყვით? დამოუკიდებლობის 24 წელს, როდესაც აღნიშნავთ, როგორ საქართველოში ვართ დღეს? ჩვენ საქართველოში, რომელიც წეღანას კიდე გავიმეორებ, რომ ცოდნოდა, რომ ამ კითხვას დამისვალდი, წეღან არ ვიტყოდი, ეხლა უფრო ჩარჯდა, როგორც იტყვიან. საქართველოში, რომელიც იბრძვის და იღწვის, რომ იყოს ევროპის სულფასოვანი წევრი. და გარდა ამისა, ბევრი გამოწვევა გვაქვს, აუცილებლად უნდა ითქვას, ბევრი პრობლემები გვაქვს, ბევრი ქონია, მაგრამ გაცილებით უკეთესია დღეს ჩვენი ქვეყანა, ვიდრე იყო წლების წინ, თუნდაც 10 წლის წინ, თუნდაც 15 წლის წინ. დავანებოთ თავ ეხა პოლიტიკურ სუბიექტივიზმს და შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ საქართველო ვითარდება. ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ბევრი გამოწვევების გადალახვით, მაგრამ ვითარდება ეს ქვეყანა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან მალე მივახცევთ იმ მიზანს, როდესაც საქართველოს მოქალაქე იტყვის, რომ მისი ქვეყანა არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი, მის ქვეყანას აღარ აქვს. ეს არის ყველაზე მთავარი მიზანი, ერთ-ერთი მათ შორის, რომ მის ქვეყანას აღარ აქვს ოკუპირებული ტერიტორიები ოკუპანტი ქვეყნისგან და მის ქვეყანას შეუძლია თამამად თქვას, რომ ეს არის თავისი ტრადიციების, თავისი იდენტობის ექსპორტიორი, განსაკუთრებული იდენტობის ექსპორტიორი ცივილიზებულ სამყაროში, ცივილიზებულ სოფლიოში და ჩვენ ევროპის სულფასოვანი წევრობა სწორედ ამისთვისაც გვჭირდება. და დავიტოვოთ იმედი, რომ ათეული წლები არ დასჭირდება ალბათ ყველაზე სანუკვარ მიზანს, რასაც ქვეყნის ერთიანობა ყრია. სწორედ ამიტომ ვამბობდი, რომ შორეულ პერსპექტივაზე არ უნდა ვისაუბროთ და მე მგონია, რომ ისტორიისათვის ძალიან მოკლე მონაკვეთში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ, პირადად მე ამ საკითხთან დაკავშირებით განწყობილი და ამის გადაწყვეტის გზა არის ჩვენი მთავარი მიზანი, რასაც ევროკავშირის წევრობა ქვია და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ჩვენი გაწევრიანება ქვია. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში.